ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ პარლამენტში არიან დეპუტატები, რომლებიც უბრალოდ ცხედან და არაფერს აკეთებენ. ხმას არ იღებენ, აზრს არ აფიქსირებენ, კანონპროექტებს ხო მითუმეტეს არ წერენ. უბრალოდ აჭერენ ღილაკს, თუ საჭირო გახდა. მიუხედავად ამისა, მათი ნაწილი მივლინებებში გადასახადის გადამხდელების ფურით მაინც დადის, თუმცა რას აკეთებენ ისინი უცხოეთში, ანგარიშს არავინ გვაბარებს. ორგანიზაცია ფლანგვის დეტექტორმა საქართველოს პარლამენტიდან ინფორმაცია გამოითხოვა, თუ სად დადიოდნენ დეპუტატები 2020-2022 წლებში და რამდენი დახარჯეს მათ მივლინებებში. საუბარია იმ კანონმდებლებზე, რომლებიც საკანონმდებლო საქმეებში არც კი მონაწილეობენ. ფლანგვის დეტექტორის ინფორმაციით 2020 წელს 38 პარლამენტარს პლენარულ სხდომაზე ხმა არასდროს ამოუღია. როგორც პარლამენტის წევრების ფინანსური დეკლარაციებიდან ირკვევა, 2020 წელს იმ დეპუტატების შრომის განაზღაურებამ, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში პარლამენტში მდუმარედ იწვდნენ, 1,531,465 ლარი შეადგინა. ხოლო იმ დეპუტატების ხელფასების საერთო ჯამი, რომლებიც გარდა იმისა, რომ მთელი წელი ჩუმად იწვდნენ, ასევე მივლინებებშიც დადიოდნენ, 285,716 ლარია. ახლა გაგაცნობთ იმ დეპუტატებს, რომლებსაც 2020 წელს პარლამენტში ხმა არასდროს ამოუღიათ, თუმცა ხელფას იღებდნენ და მივლინებებშიც დადიოდნენ. პირველი დეპუტატი არის დავით ბაქრაძე, მაშინ ის ევროპული საქართველოს წევრი იყო, თუმცა უკვე მოგვიანებით მან დატოვა აღნიშნული პარტია. დავით ბაქრაძე 2020 წელს იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა რომელ ქალაქში მითითებული არ არის, იყო სტრასბურგში და ასევე პარიზში. საერთო ჯამში მივლინებებში და ოპოზიციონერმა დეპუტატმა 2020 წელს 15,600 ლარი დახარჯა. შემდეგი, რომელიც მოდის და დეპუტატი, რომელიც იყო 2020 წელს მდუმარე, ეს არის რუსლან გაჯიევი. ის იმყოფებოდა მხოლოდ და მხოლოდ ბათუმში და ქართული ოცნების დეპუტატმა ამისთვის 1,850 ლარი დახარჯა. შემდეგი არის თენგის გუნავა, რომელმაც ის მეცხრე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი იყო ასევე ნაციონალური მოძრაობიდან და 2020 წლის განმავლობაში ის იმყოფებოდა ბაქოსა და ტალინში და მან 4,300 ლარი დახარჯა. უნდა აღინიშნოს, რომ აღნიშნული დეპუტატები, მიუხედავად იმისა, რომ არაფერს აკეთებდნენ პარლამენტში, შეგვიძლია ასე ვთქვათ, მაინც იღებდნენ ხელფას. მაგალითად, დავით ბაქრაძემ 59,700 ლარი აიღო ანაზღაურების სახით, ხოლო რუსლან გაჯიევმა 43,600 ლარი. შემდეგი დეპუტატი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში, ანუ 2020 წელს იყო მდუმარედ, ეს არის სავალან მირზოევი, რომელიც იმყოფებოდა ბაქოში მივლინებით მხოლოდ და მხოლოდ და მან 1,850 ლარი დახარჯა. შემდეგი არის თამაზ ნავერიანი, რომელიც ასევე ბაქოში იმყოფებოდა და გადასახადის გადამხდელების ფულიდან მან 1,850 ლარი დახარჯა. შემდეგი მდუმარე დეპუტატი რამაზ ნიკოლაიშვილია, ნაციონალური მოძრაობის მეცხრე მოწვევისა და მეათე მოწვევის წევრმა ბაქოსა და სტამბოლში მივლინებით 5,400 ლარი დახარჯა, თუმცა 2020 წელს მან ხელფასის სახით 59,616 ლარი აიღო. გიორგი ტუღუში იმყოფებოდა ანკარაში, ორჯერ ეწვია ის თურქეთის დედაქალაქს და სიმბოლურად 200 ლარი დახარჯა მივლინებაში. საინტერესო 2021-2022 წლებში რა ვითარება იყო, რამდენი მდუმარე დეპუტატი იყო პირველ რიგში და მივლინებებშიც რამდენი დახარჯეს მათ. დიახ, ფლანგვის დეტექტორისთვის მიწოდებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ 2021 წელს იმ დეპუტატების სია, რომლებიც პლენარულ სხდომაზე სიტყვით საერთოდ არ გამოსულან, შემცირდა. ასეთი 22 დეპუტატი იყო. მდუმარე დეპუტატების მივლინებებში კი ამ წელსაც, რა თქმა უნდა, თანხა დაიხარჯა. საინტერესოა, რა ხდებოდა 2022 წელს. ამ შემთხვევაში ორგანიზაციას მხოლოდ იანვარ-სექტემბრის მონაცემები მიაწოდეს. ამ ხნის განმავლობაში ქვეყანაში 27 მდუმარე დეპუტატი ყავდა. გასული წლის განმავლობაში ელგუჯა გოცირიძის მივლინებებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაიხარჯა 11,000 ლარი. არ წერია ის სად იმყოფებოდა მივლინებებით, თუმცა მან, როგორც უკვე აღნიშნეთ, დახარჯა 11,000 ლარი. შემდეგი მოდის ზაურ დარგალი და საქმიან ვიზიტზე მან ლაგოდეხში 180 ლარი დახარჯა.
Holo Isco Daseni, Samiatas, Schwidas, Larat, Bucarest, Ecuia, dacă îi devertim dumare deputate Iaris, Grigol Vașadze, Național Rimozraubit, Mozraubit Sit, Șesuli deputate, Romel Mats Gasulțels, Otriata Samasilari, Daharja, Kogat Kotrom, Grigol Vașadze, Oreta Soluțda Orzat, Hormuzda Hutiata Seuxas, Chidmeti Lari Aiho, Anazgaurebis, Sahit Sad, Imopeboda, Național Rimozraubit, Opilit Evri, Ucnobia, Amangariši Arzeria, Șemdeg Modis Sumbat Iureliani, Romel Mats Atasexasilari Daharja, Lagodehši, vizit Istros. Gogi Meșvelian Mam, Frankfurtci, Parisa da Berlinci, Atas Hrasi, Lari Daharja. Olaze Meti Tanhauri Atas Uzdaurzels, Ramas Nikolaishvili Sakmian, vizit Epsi Daharja is. Ertit riz gamavlobashi Bakos, Bucarest da Stambols ecuia. Budget sa misi mivlinebebi 14500 lari daujda. Shemdeg modis Alexandre Abatadze, romelmats 705 lari daharja Austriashi vizitis dros, kholo Victor Japaritsem simbolurat qvelaze naklebi tanha 180 lari daharja Guriashi qopnis dros. 2022 წლებში 87 მდუმარე დეპუტატის სამივლინებო ხარჯებმა საერთო ჯამში 70445 ლარი შეადგინა. Ეს დეპუტატები გაურკვეველი მიზნით მოიხმარნენ სახელმწიფო ბიუჯეტს, მიდიან რაღაც უცხო ქვეყნებში, ხან რაღაც ზოგი ტაილანდში მიდის, რაც ახალი ამბავი იყო, რამდენიმე კვირის ზოგი რაღაც ბუქარესტში, სტამბულში, ბაქოში და გაუგებარი არის რა მიზნის ემსახურება ეს ყველაფერი. Რა თქმა უნდა, ჩდება ეჭვირო, ეს შეიძლება რაღაცა პირადი დანიშნულებისთვის ხდებოდეს აი ამ თანხების დახარჯვა. Იყო შემთხვევები, როდესაც შიდა მივლინებებშიც კი ვიქტორ ჯაფარიძე, რომელიც ცნობილი მილიონერი ქართული ოსნების დეპუტატი არის, მანაც კი რაღაცა 300 ლარამდე დახარჯა მესტიაში ერთ-ერთი ვიზიტის დროს. Რაც ასე ვთქვათ, ცოტა სასაცილოც არის, მაგრამ თან აჩვენებს აი ამ ტრენდს, რაც და ტენდენციას, რაც არსებობს წლების განმავლობაში. Mașin როდესაც კანონმდებლები საკანონმდებლო ორგანოში ფაქტობრივად არაფერს აკეთებენ, ჩდება კითხვა, რისთვის დადიან ისინი მივლინებებში. Arts am კითხვაზე გვაქვს პასუხი, რადგან საზოგადოებას არავინ ეუბნება რა მოუტანა ამ კონკრეტული დეპუტატების უცხოეთში მივლინებებმა ქვეყანას. Არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ დეპუტატები მივლინებებში საკუთარი მიზნებისთვის დადიან და ბიუჯეტიდან დახარჯული თანხებით შესაბამისი უწყებები უნდა ინტერესდებოდნენ. Logicurat, ჩნდება კითხვა, რა უნდათ მათ პარლამენტში, იმ შემთხვევაში, თუ კი არაფერი აქვთ სათქმელი მოქალაქეებისთვის და მათი ფუნქცია ძირითადად იმით შემოიფარგლება, რომ ღილაკს დააჭირონ ხელი და ხმა მიცენ იმ კანონის მიღებას, რომელიც წაკითხული არც კი აქვთ. Მონაცემები არ ძალიან საინტერესო გასაანალიზებელი, რეალურად რა მოიტანა მათმა მივლინებებმა პარლამენტისთვის და ქვეყნისთვის, ამაზე ესე დეტალური მსჯელობა პარლამენტში ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, აღარ მიმდინარეობს. Და რეალურად ყველა კვლევა ადასტურებს იმას, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევაც, რომ პარლამენტის წევრები არ საუბრობენ პარლამენტში ქვეყნისათვის და მოქალაქეებისათვის მნიშვნელოვან პრობლემებზე. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პარლამენტის მუშაობას არც თუ ისე დადებითად აფასებს მოსახლეობა. Მაგალითად, IRI-ის ბოლო კვლევის მიხედვით გამოკითხულთა მხოლოდ 54% აფასებს პარლამენტის საქმიანობას დადებითად. NDI-ის მარტის კვლევით კი მოსახლეობის 81% პარლამენტის საქმიანობას ცუდად აფასებს.